ეს რომ მკიცხავს საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელსაც არ აინტერესებს ეს სინამდვილეში რა მოხდა. სინამდვილეში რა მოხდა არ აინტერესებს იმ ნაწილს და ესე იგი ძირითადად ფიგურირებს ეს ფრაზა, როგორ ბანდერასმა იმას უმღერა და შენ როგორ თხოვ ფულს და მე რო ვეუბნები არ ფული არ ვითხოვია ჯერ ესეთი მე რო ისეს არა გინდა თუ არა რატო თხოვე, ჩაციკლულია ეს ვინც მწერს აი ამ ეს სამი ფრაზა მეორდება. მანამდე ვინ გისმენდა, მთელ მსოფლიოს მოასმენინა და შენ უნდა გადაიხადო ფული, პირიქით იქით, როგორ მოთხოვე, ბანდერასმა, აი ბანდერასი შედარება. ხო და მოთხოვე თუ არ მოთხოვე? არ მომითხოვია ფული, როგორ მოთხოვდი ფულს, კაცო? რო არ გამოვიდა და უკვე შიკრიკებით რო დავიწყეთ ლაპარაკი და ვიღაცა იქიდან შეუთვალე რომ თუ მასეა მეთქი, შენ თუ არ შეგეშლება ხელი. უკვე მეც ისე დავდექი, თუ არ შეგეშლება ხელი და შენ თუ არ ხელს თუ არ შეგიშლის და თუ არის შესაძლებელი. ოღონდ შენ თუ ხელი არ შეგეშლება მაშინ. იმათ მოვთხოვოთ და გავიყოთ ჩვენ. აი იმათ რომ მოვთხოვ მერე იმას შენც გაგიყობ. აი ესე ვუთხარი რა. ოღონდ შეთვლით რა. თორემ მერაბს ფულს როგორ ვთხოვდი, ნუ ხომ იცნობ?